მოგესალმებით, მეგობრებო. Რომ არ გამოსულიყავი არ შემეცო. Იცით თქვენ, რომ მე პროფესიით არ ვარ იურისტი, მაგრამ და იმ კომიტეტებში ვიღებ მონაწილეობას, რომელშიც ვთვლი, რომ შემიძლია რაღაცა სიკეთე მოუტანო იმ მიმართულებებს, რომლებშიც აღვიზარდე და ამ ჩვენი მეცნიერების და განათლების კომიტეტის გარდა, საგარეო კომიტეტის გარდა, ისე მოხდა, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში პრაქტიკულად 15-ვე კომიტეტში ჩვენ გვიწევს სიარული. Da, მადლობა ღმერთს, ცოტა უკვე კაიხანია შეგვეშველა მოქალაქეები. Აი დავიღალეთ რა, ყველგან ჩვენ დავდივართ. Ესე იგი, სრული შატალოა, ექვსთვიანი შატალო არ გამიგიათ. Ეხლა შემოვიდნენ, დაიღალნენ, ისევ წავიდნენ. Ეხლა ერთი კვირა არ მოვლენ კიდე. Ну რა არის, ვერ გავიგე აქ. Თუ მუშაობა გვინდა, ვიმუშაოთ. Tu ara da ekhla kritikaze advili ra ari modi rame konstruktsiuli tkvi kats ekhla am sakitxdan dakavshirebit me gushin davafiksire chemi pozitsia da chveni pozitsia aris eseti megobrebo chven vikhilav tsrilma khuliqnobas rodesats es kanoni daizera da es definitsia chamoqalibda 80-iani tslebisa es kanoni da kuchashi ro gavdiodi sva situatsia iqo tsrilmani khuliqnoba ის ჩამონათვალში არც კი მოიაზრებოდა ისეთი ამაზრზენი ქმედებები, რომლებიც დღეს მაგალითად არსებობს და ბოლო ხანებში რაც დრო გადის უფრო და უფრო მეტად ასე ვთქვათ ხშირი ხდება ეს, რაც გულისხმობ. წვრილმანი ხულიგნობაა ის, როდესაც ახალგაზრდა ადამიანი შეიძლება რაღაცა შემთხვევით დალია და რაღაც ხმაურს იწვევს ქუჩაში ან შეყვარებულს უმღერის და აღვიძებს ვიღაცას. მაგრამ იგივე წვრილმანი ხულიგნობა ადამიანი აგრესიას რო გამოხატავს, რო გაგინებს, გაფურთხებს, თავზე ნაგავს გაყრის, რავი შეურაცხყოფას გაყენებს, ხშირად ბაბუის ტოლაკაც. ანუ ის და ეს ერთნაირად უნდა დაისაჯოს? Მე თუ მკითხავთ, არ შეიძლება რომ ის ადამიანი 500 ლარი რა უბედურებაა იმ ადამიანისთვის, ვინც სიმღერის გამო დაიჭირეს. Და მეორეს მხრი, მე თქვენი არ მესმის რა. თქვენი ბრალია ეხლა, მე თქვენ გადანაშაულებთ ოცნება, რომ შესანიშნავი კანონი იყო ესეთ ამბავზე ადეიშვილის მიერ დაწერილი. Რომ მოხვედით ეს აჯამვის პროცესზე, უარი თქვით, ეს კანონები შეცვალეთ, შეამცირეთ. აი ის, ვინც თავზე აყრის, სამი თვე იყო მაშინ, რატო შეამცირეთ, კაცო? სამი თვე ცოტაა იმისთვის. მე გუშინ დავინახე მზაობა იურიდიულ კომიტეტში და მე ამ კანონს მხარს დაუჭერ იმ შემთხვევაში, თუ კი დღეს უკვე მომწიფებულია და სასწრაფოდ უნდა დავიწყოთ დეფინიციის წვრილმანი ხულიგნობის შემადგენლობის დეფინიციის განსაზღვრა და რაღაცა გავყოთ, კაც. ხო მე თანხმებით რა? აი ეხლაც რო შევალთო ის გვირჩევნია ცოტა დაისაჯოსო და რო შევალთ უნდა გაგასამართლოთო. თქვენმა უნიათობა მიიყვანა აქამდე სიტუაცია. Aravin ar gaasamartlet. Moklet. Me mets agar gavagzeleb, ftovep am samtsuts. Imedi maqs, rom batono Andri chven namdvilad mivalt ikamde, rom es mukhli gavamdidrot definitsiis ganskhovebit. Tu amaze tanakhmakhart, me mzadvar tkventan ertat vimushao da gavagzelo mushaoba. Am sakitkhebs. Gmadlobt.